Могис алмбит мეგობრებო ჩემი სახელია Mailfly Hobby დღეში მოგთავაზებთ Creative Destruction-ის ვიდეოს. როგორც იცით მეგობრებო, ხვალ არის ახალი სეზონი, ყველა ძალიან მელოდებით და მინდაგეთოთ რომ ხვალ გვექნება სტრიმი აუცილებლად YouTube-ზე და D-Live-ზე, ამიტომ გელოდებით. ასევე კრისტალები გათამაშდება D-Live-ზე, შეგიძლია ჩამოხვიდეთ, თუ ხართ ტელეფონის მოთამაშე, შეგიძლიათ მიიღოთ ასევე მონაწილეობა გათამაშებაში. Da, რაც შეეხება ახალ სეზონს, მე ძალიან მაგრად მინდა რომ გამოვიდეს ახალი სეზონი, ახალი სკინები, იმიტომ რომ მე Flex Pass-ი ძალიან დიდი ხანია და მაქსული მაქვს და ამ ვიდეოში დღეს განვიხილავთ ახალი სეზონის განახლებებს, სანამ განახლებებზე გადავდიოდეთ, არ დაგავიწყეთ რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და let's go. წავედით, დავიწყეთ გადათარგმნა განახლების. Aba, cada uno. No, jo, pila pila, agarro y cuatro de algoritmo, se da perula, cada uno, da uno, pero y otro, arts, hijos, da un picro, zalian, magari, ertiche, jetra, que tu distracción en mi tarde pa, queda verti, queda verti, a mi dos, switch, as tu, na jobia, crema, pero de men, mi chasforme, over video, schmitz, en ro, jo, prato, rep, creative distraction, sta, gada, ira, fortnite, over video, schmitz, amas, sao, barra, su, pues. Creative Destruction se invitó a ver pro Max Rulli que no hubiera roto esta machine sacartueloshi, que me hace tan tamar saco sacartueloshi mamavali. Kaukum de Bachi Force Now, promo hijo de Ba, Creative Destruction, Magis Perobas, Megatlev, Kaukum de Bachi Force Now, da, Tawad Nakout, da, Chemes Kobets Kamartel de Ba. Joda, me Max Rulli lo ganó a ver Creative Destruction en sacartueloshi, promet Marodites o Creative Destruction esta machine, da, Rabbits y media gaming, da, media maquetos agardame suant. La chema Fortnite, Fortnite, Storm of Fortnite, Zubireb, Trocha Muhammiguak, Egalista Egg. Modi დავიწყოთ ახლა წაკითხვა, როგორც ეხლა აღნიშნეთ, წავკითხავთ ზედაპირულად. Კიდევ ერთი build top-იაზე მეუბნები ხოლმე, build top-იაც გადაიღებო და build top-იასაც გადავიღებთ, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ რომ თავი ავარიდო build top-იას, იმიტომ რომ build top-იაში ისეთი რაღაცები ხდება, რაც შეიძლება მოხდეს Creative Destruction-ის ახალ სეზონში და მართლა არ მინდა ეგეთი რაღაც რომ მოხდეს რა. Da maximum taos varide piltopias. Magram ishveta sheizreba ro gameplay gadavigo kholme chinuri kreativis, ბჭყალებში chinuri kreativis. Ეგ არის მარტივი მიზეზი თუ რატომაც არ ვიღებ build top-იას, მაგრამ ცოტა შემოვაპარებთ ხოლმე. Build top-იას რაც შეეხება, build top-იდან გავიგეთ რომ რაღაც ახალი სკინები არის, რომელიც მე ნახდა და არ მაინტერესებს და ნახდა და არ უნახავ, იმიტომ რომ მუღამი დამეკარგება. Lion Park-ი დაიწვაო, ეგ გავიგე და რუკა იცვლებაო და ეგეც რო გავიგე, ეგეც ძალიან გამიტყდა, მაგრამ რანაირი იქნება და როგორი იქნება ჯერ არ ვიცი და არც უნახავ, სანამ ახალი სეზონი არ გამოვა. თუ გაქვთ spoiler-ის მუღამი დამიწერეთ და დაგასპოილერებთ ხოლმე. Cargue, todo esto te gana clima. Radcom da a Hali Flex Pass y Kneba. Magram, Iseti Arikneba, Rogoritz, no te restim con Ahami, la guitarra, Iseti Arikneba, la culiar gaita hot. Megaspiro Bas Megatelutrom, Megati Arikneba. O a Hali Flex Pass y Kneba, Osdauri, Augusto Dan, da Gagrizel deba. Taimax sobre Trotem de Kneba, a Hali Sazon, Mitoro, Mere Ertan Bepsitz Kapholme. Shuid Noembram de Kneba, es Sazoni, Meshu de Sazoni. Mere Ertan Bepsitz Kapholme, Rodisari, a Hali Sazoni, es Aisa. Ახალი სეზონი იქნება 7 ნოემბერს, დაიმახსოვრეთ. ხო, ახალი Flex Pass-ი, შეიძლება ახალი Buster დაემატოს, ან Pickaxe-ი მგონი, არ ვიცი ეს კარგად ვერ წავიკითხე და ვერც გავიგე, მაგრამ თავად შეიძლება Pickaxe-ი იყოს, არ ვიცი, და კიდევ ერთხელ ვიძახი ზედაპირულად გადავხედეთ ამას. დაგვერიგდება ჩვენი საკუთარი პრიზები რანკიდან გამომდინარე, ეგ რა თქმა უნდა. Ასევე დაემატება მანქანებთან დაკავშირებული მისიები daily და weekly მისიებში, ან weekly season pass-ის მისიებში, ყოველდღიურ მისიებში და flex pass-ის მისიებში და ვფიქრობ კარგი არის და მარტო ერთი და იგივე მისიები არის მოძრავებს სეზონებში. Ну, ცოტა განახლებაც გვინდა რა, ეს უ ერთი და იგივე მისიები მოსაბეზრებელია. Ხო, დაემატა ახალი აითემი elite medicine-ი და როდესაც გამოიყენებთ, ნუ გევსებათ shield-ი. ამის ახება შეგიძლიათ normal drop-ებიდან რა. ასევე ორი აითემი იქნება დამატებული healbot-ი. Healbot-ი იქნება როგორც Fortnite-ში campfire-ი, ნუ იგივე ფუნქცია იქნება, გარშემო ვინც იქნება მომატებს HP-ს და ვფიქრობ ესეც ძალიან კარგი არის healbot-ი. შეიძლება რაღაცას დადგავდე და გარშემო უმატებდეს HP-ს შენიანებს. Так, это ერთი ახალი აიტემია sound interference-ი. Ну, ეს აიტემი ცოტა ვერ გავიგე. როგორც გავიგე, მოწინააღმდეგე სუხშობს ხმებს და შეიძლება ცეკვავდეს პერსონაჟი ამ დროს, არ ვიცი, შეიძლება. ეს ზუსტად არ ვიცი. Хо, ასე რუკაზე სავარაუდო რუკაზე იქნება განთავსებული ejection seat-ები, ბრჭყალებში ტუალეტები, გადასახტომი პადები და ესე და რომ ნახო ისინი, სად არის უნდა გახსნა რუკა. ეგ არის და ეგ აი, ყველა მოთამაშეს ექნება შანსი რომ აიღოს Buster's Melee Weapon-ი.
და რეგულარ supply box-ებში იქნება ბასტერები. კი, მივხვდი, всё, მივხვდი, გასაღებია, გასაღებია. Ну, ხო, ეგ არის და ეგ მე ძალიან მომეწონა, არ დაგავიწყოთ რომ გამოიწოთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და რაც შეეხება განახლებებს, იმედია მოგეწონათ და დამიწერეთ კომენტარებში რამდენად ელით ახალ სეზონს და რას მოელით ახალი სეზონისგან. დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბაჰეთ. Source იყიდო კრისტალები და დაეხმაროთ ჩემს სარხს განვითარებაში. მაშინ შედიხარ cdpayment.com-ზე, ირჩევთ სასურველი გადახდის მეთოდს, შემდეგ კი რაოდენობის კრისტალი გსურთ, მონიშნავთ ფსიჭკას, შემდეგ კი ვაწვევით please enter creator codes. ჩაწერთ Mailfly Hopes, დაეროდებით, დავაწვევით confirms და შემდეგ კი next. გუთამოშობთ ტელეფონზე, აირჩიეთ ლათინო ამერიკა, ან აზია, ან მედი, ან ამერიკა. გააჩნია რომელ სერვერზე თამაშობთ. Tú tamos upt computerse airchet Asia PC an Med PC an America PC. Ami shemdeg ki chatseret tkveni ID. Iknemis amogdebis shemdeg ki shegizliat iqidot sasrvali kristali. Didi maloba, vits gamoqenet chami kodi.